Skytel. Ყველგან, სადაც საქართველოა. მოგესალმებით. პატარა დისკლეიმერი. მართავ ცვლილებებს თუ ცვლილებები მართავენ. უფრო რიტორიკული კითხვა იყო პრეზენტაციის მერე, მიმოხილვის მერე თქვენ თავს უპასუხებთ მათ კითხვას. პირველ რიგში ვინ ვარ, რას ვაკეთებ და მიმოხილვა. ცოტა არასტანდარტულ ფორმატში მიწერია წარწერები იმის გამო, რომ დღეს ნებისმიერი კომპანიის CEO-ს, CFO-ს, CEO-ს, CCO-ს უნდა ესმოდეს ტექნოლოგია. იმიტომ რომ დღეს ცხოვრობ ისეთ გარემოში მუშაობ, სადაც ტექნოლოგიის გარეშე შეუძლებელი არის ოპერირება ნებისმიერ კომპანიაში. წარმოგიდგენთ, რამდენიმე წლის წინ, მაგალითად 10 წლის წინ, პედიატრთან რომ მიდიოდი, რაღაც ქაღალდზე წერდა რაღაცას ჩანიშნებს საკეთებ და დღესდღეობით ყველა კომპიუტერში რაღაც ჩანიშნებს საკეთებს, ტრანსფერს საკეთებს და აბსოლუტურად ყველაფერს. ჩემს შესახებ დიდად არ მოგაბეზრებ თავს, რადგან ჩემი ასაკის ადამიანებს 40+ გაგვაჩნია ან ყველაფერზე საინტერესო ისტორია ცხოვრების, ან ანეკდოტი და კიდე გვაქვს ერთი ესეთი პლუსი ან მინუსი, სულ multi-language speaker, ქართულად, რუსულად, ინგლისურად, სოფურად თუ დავიწყე საუბარი, გამიჩნია. ვინ ვარ? სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ გვიწევს მაგის თქმა თუ ვინ ვარ, რადგან მაგალითად TBC Bank-ს არ უწევთ ახსნა ვინ არის TBC Bank-ი და იგივე ტელედამოწმოს, მაგრამ ჩვენ მაგალითად 16 წელიწადი ვშრომობდით და დღეს ვართ აქ ამ სცენაზე. 450 თანამშრომელი ქვეყნის მასშტაბით გამიგდებათ და მესამე ინტერნეტ სერვის პროვაიდერი საქართველოში. და პირველები fixed wireless access-ში. 40-ზე მეტი კომპანია შეძენილი ამ 16 წლიან მანძილზე. და ასევე Skytel არის Team Holding-ის ნაწილი. Team Holding-ში არის დაახლოებით 10 კომპანია. QR კოდები ცოცხალია, შეგიძლიათ დასკვნით. რადგან ვის ხსნილია Skytel-ს? ოკეი, სულ რამდენიმე ტელეფონი და დაბრუნებულია ალბათ ჩვენ თანამშრომლები იქნებიან ან ვისაც პირადად იციან. ორისით მოგიყვებით Skytel-ზე 7000 კილომეტრი ოპტიკა 1200 იანძა დელი საქართველოს მასშტაბით. წარმოიდგინეთ, რომ იქ სადაც არ იჭერს მობილური, ჩვენ ინტერნეტი მუშაობს. და ხშირად ისეთ ადგილებში, მაღალმთიან ადგილებში, სადაც მაგალითად არის დაზიანება, გვიწევს წარმოიდგინეთ მთელი ექსპედიციები. ფეხით არის ეს 3-დღიანი, 5-დღიანი ექსპედიცია, რომ მივახციოთ, რომ ანძა გამოასწოროთ, კავშირი გამოასწოროთ და ზოგჯერ ვერ გვიწევს მან ახსნა. რთულია, მაგრამ ვშრომობთ იმისთვის, რომ მთელი საქართველო დავხაროთ და სხვათა შორის კომპანიის სლოგანი არის ყველგან სადაც საქართველოა. ესეც დაპატენტებული გვაქვს საქართველოში. ერთ-ერთი ყველაზე სამავალ პროექტი EMIS-ის ყველა საჯარო Ministry of Education და EMIS-ის ყველა საჯარო სკოლა არის შეერთებული ჩვენს მიერ. დაახლოებით დღესდღეობით არის 1700-ზე მეტი ოპტიკის შეერთებული სკოლები და დაახლოებით 300 არის Israel-ის access. 2019-ში გადავიბარეთ ეს პროექტი, როდესაც იყო დაახლოებით 900 სკოლა შეერთებული და სულ 10 მეგაბიტი იყო კავშირი. დღესდღეობით არის 1700-ზე მეტი ოპტიკის შეერთებული სკოლები და დაახლოებით 200 მეგაბიტი. წარმოიდგინეთ 200 მეგაბიტი. ხშირად მესმის ისეთი, რომ მაგალითად ერთ-ერთი დიდი კომპანია გაგვკავშირდა რამდენიმე ხნის წინ 20 მეგაბიტი გვაქვს ფედერალთა შორის კავშირი და თუ შეგიძლიათ
რა თქმა უნდა შეგვიძლია ლოკალური კავშირი არის, არანაირი პრობლემა არ არის, ლოკალში გქონდეთ 100, 200, 500, თუნდაც გიგაბიტი. შესაბამისად შეგვიძლია და ვახდით ეგეთ სერვისს. ერთ-ერთი ყველაზე ბოლო პროექტი, რაც დავასრულეთ, იყო მეტროს fiber optic. Წარმოიდგინეთ, სარაჯიშვილის მეტროდან მაგალითად ვარკიჩილამდე State University ისეთი ოპტიკური კავშირი, რომ data center replication შეგვიძლია და storage replication შეგვიძლია გააკეთოთ 23 მეტრო და დაახლოებით 30-ზე მეტი ამოსვლა სხვადასხვა შეერთების წერტილები. ზოგადად კომპანიაზე აღარ გავაგზავნებ, რადგან ყველანაირი სერვისი გაქვს, რომ სერვისი გაგვაჩნია, ასევე კვლაუდის სერვისები და ერთადერთ სერვისზე გავაკეთეთ აქცე მედოს უსაფრთხოებაზე ლოკალური სკრაპინგ ცენტრი, ვისაც ეს ინფორმაციული უსაფრთხოება ზოგადად cyber security გვაქვს ეგეთი სერვისი, თუ გექნებათ სურვილი, შეგვიძლია სრულად უფასოდ, საექსპერიმენტოდ, ერთად დამნებოთ, გავაკეთოთ და გავხსნით. ერთ-ერთი სამაყო პროექტი ახალგაზრდა ევროვიზია. საქართველოში ჩატარდა შაშა და ჩვენ ვიყავით მან კრიტიკული ინფრასტრუქტურის wireless provider. და ეს რატომ სამაყო, იმიტომ რომ როგორც თქვი, რომ wireless-ზე გვაქვს დიდი გამოცდილება, აქაც ჩვენი პარტნიორების მეშვეობით კომპანია Digital Technology ქართული კომპანია არის და Cambridge Networks-ის მეშვეობით გვაქვს საშუალება, რომ მაღალხარისხიანი Wi-Fi შემოგთავაზოთ. დღესაც სხვადასხვა სინერგია, კარგი ინტერნეტი გაქვს და ისი ამუნეთ კარგი სტაბილური კავშირი. Case study იყო დაწერილი, შემიძლიათ უფრო გაიცნოთ case studies და გაიცნოთ თუ როგორ იყო დეტალები დანერგილი გაკეთებული. თვით ჩემი მოხილვა Brave New World. ბავშვები ძალიან საინტერესო წიგნი არის, თუ არ წაიკითხეთ, ნახეთ, წაიკითხეთ. თანამედროვეა, თითქმის უკვე ახლოს ვარ მაგასთან. დღესდღეობით თუ როგორ ვიყენებთ AI-ს, ყველა მოსწრე AI-ს ვიყენებთ, უკვე ჩემთვის ცოტა ამ სიტყვას გამოვიყენებ, სამაც ხვიო შეიძლება იყოს, რომ გამოვიდე და თქვა, რომ კომპანიაში AI-ს ვიყენებ. So what? ყველა იყენებს AI-ს, ყველას გააჩნია აგენტები, ყველას გააჩნია თავის პირადი აგენტები, მაგალითად მე მაქვს მინიმუმ ერთი აგენტი, რომელიც მეხმარება დღის განმავლობაში და აი როგორც ვთქვა, დღეს მაგალითად უფრო მეტი ადამიანთან გქონდა საუბარი დღეს, ვიდრე გუშინ და ერთი დღის. აგენტებთან, AI აგენტებთან უფრო მეტი ურთიერთობა მაქვს ბოლო პერიოდი, ვიდრე ცოცხალ ადამიანებთან. ესე ვთქვათ, მადლობა ბონუსებისთვის, რომ მოეცა საშუალება ადამიანებთან კავშირი და საუბარი. ეს არის მაგალითად ჩვენი AI აგენტი, ანალიტიკის თანამშრომელი, AI თანამშრომელი, რომელსაც გააჩნია კომპეტენცია კომკომ, თუ გაგიგებთ, მარეგულირების კომისია არის, კომკომის ექსპერტი. ყველანაირი რეგულაცია, ყველანაირი ბრძანება, ანალიტიკის კომკომი ვის რა მარკეტ შერი გააჩნია, რომელ სოფელში რამდენიერი პენეტრეიშენი, გეოსტატი, აბსოლუტურად ყველაფერში პირადად მე და ჩვენ თანამშრომლებს ეხმარება ჩვენი ანა. ანას უკან დგას უფრო ტექნოლოგიურად რო ვთქვა, რაგი შექმნილი, რომელიც კომპეტენცია შეზღუდულს, მაგრამ შემოიფარგლება მხოლოდ კომკომის ანალიტიკის, კომკომის რეგულაციები და გეოსტატის მონაცემებით. შესაბამისად, მე რომ ჭირდება რაღაცა დახმარება, თანამშრომელს არ ავატყუხებ, პირდაპირ AI-ს ვეკითხები, როგორც მობილურში, ასევე კომპიუტერთან. ერთ-ერთი მაგალითი სად ვიყენებთ AI-ს არის ეგრეთებული GIS სისტემებში, ეგრეთებული KMS, KMZ, KML ფაილების ექსპორტის დროს, დამუშავების დროს გვიწევს, რომ რუკაზე სწორედ გავდოთ, მაგალითად ქურო, ანძა, ჭა და ასე შემდეგ, ანუ ამის ჭირდება კლასიფიკაცია და ამ კლასიფიკაციაში ზუსტად გვეხმარება ჩვენი AI. და კიდევ ერთი ძალიან მაგალითი, რამოდენიმე ხნის წინ კომპანიაში შევქმნით R&D მიმართულება.
კლასიკური დეველოპმენტი კი ბატონო რჩება, სადაც არის CRM სისტემები, ბილინგი, DSS-ი, OSS-ი, ინტეგრაცია და კლასიკურად ეგრეთ ვთქვათ, მამაპაპურად მიყვები დეველოპმენტ ვებსაიტს. მაგრამ white coding-ი თანამედროვე მიმართულება და ჩვენ research and development მიმართულებაში შევქმნით ეს პროექტი fleet management. ეგეთას გამოსვით დროს თუ ესწრებოდით, ალბათ ნახავდით, რომ ეგეთას არ ქონდა შექმნილი, ზუსტად ერთ-ერთი რაღაც ახსენეს, რომ სამწუხაროდ დღესდღეობით საქართველოში ისევ არის პრობლემა საზღვავის, როგორ ვთქვა, არასწორი გამტენას. ეს ინსტრუმენტი AI-ის ბაზაზე გვეხმარება სრულ მონიტორინგში. სად გავიდა ინსტალატორი, როდის მიაღწია ტარგეტს, როცა იყოს შეკვეთა გაკეთებული. შესაბამისად, AI მაგის ანალიზს გვიკეთებს და მეუბნება მარტივად თუ სად იყო საერთო დაუბრუნდებით ჩვენი მოგივას თავად ნაწილს საიდან მოგივას და სად აღმოჩნდით ამ გარემოში. ყველაფერი იშლება ინდუსტრიული რევოლუციიდან. დადგებული პირველი ინდუსტრიული რევოლუცია რაც იყო, როდესაც გამოიგონეს მექანიზმები სიმის და water power-ის და ეგრევე მუშაკებმა მიიღეს ეგ როგორც თვიდი, რომ აი შეგვიცვლის და დაიწყეს დამწვრება მანქანების და ასე შემდეგ. მაგრამ სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ გაცილებით უფრო მეტი მოუწიათ მე სამომავლოდ მუშაობა. უბრალოდ ტრანსფორმაცია გაიცადეს და გადავიდნენ ადრე თუ ხელით მუშაობდნენ, ეხლა მოუწიათ ამ მექანიზმების მართვის. ეს მეორე ინდუსტრიული რევოლუცია, როცა გავაკავშირეთ ქალაქები და ქვეყნები. ეს იყო წარმოუდგენელი. წარმოიდგინეთ, რომ ადრე პატარა სოფელი, პატარა ქალაქი მუშაობდა და რაღაც ერთ იმაში იყო, ათი მაგალითად ტელეგრაფის მეშვეობით, ტელეფონის მეშვეობით დაკავშირდა ადამიანები და რამხელა ბუმი იყო წინსვლის. და ციფრული ტრანსფორმაცია უკვე digital revolution, რაც ჩვენ გარდაჩენილ ჩვენ დროს მოხდა და დღესდღეობით AI არის საერთოდ სასწაული მე მაგალითად ფადარებ მაგას ცეცხლს. History repeats რას ნიშნავს? თუ გაგიგიათებით ჰეჯ-ფონდის ხელმძღვანელი არის Ray Dalio. Ray Dalios აქვს ესეთი ნამუშევარი, ასე ვთქვათ, circular economics. ან რო ციფრული არის, როგორც ეკონომიკა და ზოგადად მოვლენები. იგივე რაც მოხდა მაგალითად ინფორმაციის შენახვა და მუშაობა. იყო რომ სოკრატმა თქვა რომ დამწერლობა, წარმოიდგინეთ, დამწერლობა შექმნის fake real wisdom და ანუ რომ ცუდია დამწერლობა და ამის შესახებ დღეს ჩვენ ვიცით მხოლოდ იმის გამო რომ პლატონმა ეს სიტყვები ჩაწერა. წარმოიდგინეთ და დღეს მაგალითად იმ თითოეული შეგვიძლია გავჩერდეთ, რომ თითოეული ისეთი საინტერესო кейსი არის, რომ წარსულიდან სწავლობთ იმას, თუ როგორ მოვედით აქ, იმიტომ რომ წარსულში ყოველთვის არის პასუხი იმაზე, აქ როგორ აღმოჩნდა. იგივე მაგალითად ამ სცენაზე როგორ აღმოჩნდა ამ წლების მე HD solution-ის იმედზე. ეს იმ დროში ვარ, როცა AI ან როგორც საფრთხეს უყურებთ, ან როგორც მეგობარ დამხმარ ინსტრუმენტს. Big data-ზე როცა საუბრობთ, ხო, big data არის აი უბრალოდ რომ წარმოიდგინეთ. 2010-ში იყო 2 ზეტაბაიტი ინფორმაცია. ეს მანქანის ინფორმაცია. დღესდღეობით არის 200-ზე მეტი ზეტაბაიტი ინფორმაცია მსოფლიოში. ეხლა მაგალითად 3 მეგაბაიტი ინფორმაცია დავაგენერე აი ამ წელს. 3 მეგაბაიტი ეს მაპატარა სულ. წარმოიდგინეთ რამდენი ინფორმაციას მხოლოდ დღეს ჩვენ დავაგენერეთ. ბოლო რამოდენიმე წლის შედეგად მთელი მექანიზმის ინფორმაცია იყო დაგენერებული. ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ინფორმაცია დაგენერებული ფორმატდება. ანუ წარმოიდგინეთ ყოველ 4 წელიწადში და როცა big data-ზე ჩვენ საუბრობთ, რამდენად სწორად უნდა მივიდეთ იმ კუთხეს, რომ არის ყოველთვის
garbage არის ყოველთვის საჭირო ინფორმაცია. ყველაზე ესეთი რადეც უნდა დაფიქრდეთ. Data creates data. დღეს AI აგენერებს იმდენი ინფორმაცია, რომ უკვე რა არის მართალი, რა არის ტყუილი, რა არის საჭირო, იმედად აი კარგად უნდა მივუძიეთ big data-ს we live in the most transformational time in human history. That's what Darwin's theoria უფრო იყო ადაპტაციაზე, ვიდრე მაიმუნებს ესწრებოდა. That's ადაპტაცია, რომ დღეს ნებისმიერი იმ CEO, იმ CIO, იმ CFO, CISO ან ნებისმიერი ორგანიზაცია უნდა განიცადოს ეს ტრანსფორმაცია და ადაპტირება მოახდინოს დღევანდელ პირობებს და დღევანდელ გარემოს. თუ არ მოახდენს მაგ ადაპტაციას, მაგ პირობებს, ისტორიას ახსოვს ძალიან ბევრი кейსი, მაგალითად მე ამას ვაკეთებ Kodak moment. ანუ როცა კომპანია Kodak-მა გამოიგონა ციფრული ფოტო და 2012-ში ბანკროტი იყო. იმის გამო, რომ თავის დროზე როცა ინჟინერებმა შეთავაზეს კომპანიის ხელმძღვანელობა, თქვენს რომ არა, სურათი ან ციფრულ სურათს ეკარგება ეს რაც არის გავალდის ეგეთი кейსი ძალიან ბევრი არის, Nokia-ს кейსი, BlackBerry-ს кейსი, Yahoo-ს кейსი და უამრავი кейსი არის ისტორიაში. შესაბამისად, ნებისმიერი ორგანიზაცია დღეს უნდა განიცადოს ეს ტრანსფორმაცია. ყველაზე რაღაცა crazy თემა არის ეს მაგალითად AI როცა ვეუბნები რომ ფაერ არის და რატო CEOs, CFOs უნდა ესწრებოდეს ტექნოლოგია დღესდღეობით. მაგის გამო არ შეუძლებელია. მაგალითად წარმოიდგინეთ, რაღაც big პროექტზე მუშაობთ და თქვენ მაგალითად აკეთებთ რაღაც მოდი დავიწყოთ თავიდან რაღაცა პროექტი. Let's begin from the scratch. და AI გეუბნებათ, რომ კი ბატონო, სულ ვერ უნდა ავკრიფო ეხლა იმაში. თქვენ რაღაც აკეთებთ და ოკეი შეუძლებელია. კიდე გიქნება, ეს უნდა ავკრიფო. კი ბატონო, რამდენჯერ მსმენიათ, რომ AI განადგურად აშალა მონაცემთა ბაზა კომპანიის ყველა დოკუმენტებს. სულ მხოლოდ იმის გამო, რომ არ გააჩნიათ სწორი სისტემა, სწორი მისდგომა. ანუ ტექნოლოგიურ ენაზე ყველა უნდა საუბრობდეს. მაგალითად დღეს მე მიმაჩნია, რომ მინიმუმ სკოლებში უნდა ასწავლიდნენ ტექნოლოგიის კულტურას და არა მაგალითად თვითონ ტექნოლოგიას. რამდენჯერ მიგიღიათ მაგალითად კონტრაქტი იურისტებისგან და ბორჩი ერთ თებილს შეცვლით და მთელი დოკუმენტი ერქვა. ეს იმის გამო არის, რომ დღესდღეობით ბორცს აღარავინ არ სწავლობს, იმიტომ რომ ბორცის გასწავლობა სინამდვილეში საჭირო არის, იმიტომ რომ აი ეს საბადო ინფრასტრუქტურა ყველას იძლევა. ამ მიმართულებით შემიძლია ერთი კვირა ვილაპარაკო და არ გავიღები. მე პირადად ვერ გამაჩნიათ მთელი ფლოტი AI აგენტებს, სადაც ანთროპიკის კოდი არის, OpenAI-ს არის კოდექსი და Google-ის არის ანტიგრაფი. ყველა თითოეული არის უნიკალური ნასწავლი თავის მონაცემებზე და მე მაგალითად ამას ვუყურებ როგორც დეველოპერი, სინიორ დეველოპერი, არქიტექტორი და ყველას რომ ერთმანეთში რომ საუბრობენ და საბოლოოდ რაღაც ერთ შედეგზე მიდიან, მაშინ უკვე შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ კარგი საკითხია. QR კოდების დასკანერება თქვა. Așegește, știu, rascarea, arăpăi sașișiare, martirii magarici. Cyber security, nici. Internet, nici iară. If you are a target, it's not if, it's when. Ar voi gine rău, am goniție vis ერთი ჩვენი დადებოდით, მხოლოდ რომ ერთი QR კოდი რო დაგეთ. გაგიგიათ ალბათ სკინინგი, როცა ბანკომატებს უყენებენ სპეციალურ მოწყობილობას რომ ბანკსასწავლებს. ესეც არის QR კოდის სკინინგი. შევედი რესტორანში, ყველა
QR codes გადავაკარი ჩემი QR code. Всё, მოჭა. მარტივად. Cyber security სკოლაში უნდა სწავლდეს. დაახლოებით 10-15 წლის წინ მონაცემთა გაცვლის სააგენტო როცა იყო, ძალიან კარგი საქმეს აკეთებდნენ. ესეთ სოციალური რეკლამები, სოციალური კალენდრები ქონდა cyber security-ზე ძალიან კარგი იყო და სამწუხაროდ დღესდღეობით სახელმწიფოს მიერ არ არის მსგავსი ინიციატივა გაკეთებული. თითო кейსი შეგვიძლია ვსაუბროთ, მაგრამ ერთ რაღაცას შევფიქროთ. ჰაკერები ისე ვთქვათ, რედსკინი უკვე იყენებს AI-ს. ერთადერთი რასაც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, ჩვენს გამოვიყენოთ AI. იმიტომ რომ შესაბამისი ინსტრუმენტი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის. მე შეგვიძლია ტელეგრამში ვსაუბროთ და ვიგვერდით და მოდით ნარატივისთვის პატარა ვიდეო გოლს გავუშვით, რადგან უკვე ვიცოდი რომ 15 წუთში ვერ ჩავეტევ და კარგ ვიდეოს გავხსნით. Once upon a time, business as usual was often good enough. No more. Where we are going, good enough is dead. In a world where everything is connected, where everything is equally excellent, where performance is reaching perfection, there's only one space left to innovate in: you. Right now, you are a central point in the raging tornado of change fueled by digitization, mobilization, augmentation, disintermediation, automation. Well, the list goes on. Science fiction is becoming science fact. Think about self-driving cars or computers that can learn and think. The way we work will never be the same. The skills we need will be dramatically different. Winning or losing are now happening faster than ever before. So what's your response? How will you discover new opportunities in one of the most transformational times in human history? Are you driving change or are you being driven by it? Disruption has become the new normal. With change, it's always gradually, then suddenly, well, things really have stopped happening gradually. This change is exponential. Everything that used to be dumb and disconnected is now wired and intelligent. Cars, cities, ports, farms, even our bodies will be wired with sensors and will talk to each other. These game changers are also combinatorial. They amplify each other, creating a perfect storm of change. Quantum computing fuels big data. The Internet of Things fuels artificial intelligence and deep learning, which fuels robotics. However, anything that cannot be digitized or automated will become extremely valuable. Human-only traits such as creativity, imagination, intuition, emotion, and ethics will be even more important in the future, because machines are very good at simulating, but not at being. Yes, robots and software will do some of our work, but this will allow us to focus on things that cannot be automated. To imagine change squared, you've got to start engaging more with what might be, not just with what is. Immerse yourself in the immediate future, 5 to 7 years out from today. We need to go beyond technology and data to reach human insights and wisdom. Technology represents the how of change, but humans represent the why. The future is about holistic business model. The opportunity is to be liquid, to learn just in time, not just in case, not single improvements, but complete transformations, not individual systems, but new ecosystems. Humanity is where true and lasting value is created. We will engage, relate, and buy things because of the experiences they provide, because of their transformative power. The future doesn't just happen. The future gets happened. The new way to work is to embrace technology, but not to become it. The future is in technology, yet the bigger future lies in transcending it. Let's live and lead from here.
წარმატებული